ხშირად ადამიანები ფიქრობენ, რომ ბარაქა არის მხოლოდ ფული. მაგრამ სინამდვილეში ბარაქა იწყება ენერგიიდან. როდესაც ადამიანი მუდმივ შიშში, სტრესში და დაძაბულობაში ცხოვრობს, ის ადამიანი უნებურად კეტავს მიღების ენერგიას. ხოლო როდესაც შინაგანად მშვიდია ადამიანი, იწყებს საკუთარი თავის დაფასებას, აღარ ცხოვრობს მხოლოდ გადარჩენის რეჟიმში, ნელ-ნელა მისი გზები იხსნება, რასაც ვაკეთებთ ხოლმე წმენდის რიტუალით. ბარაქა შეიძლება მოვიდეს შესაძლებლობების სახით, ახალი ადამიანის, ახალი საქმის, მოულოდნელი დახმარების ან ფულის სახით. ზოგჯერ ყველაფერი სწორედ იმ მომენტში იცვლება, როდესაც ადამიანი შინაგანად ამბობს: მე მზად ვარ, მივიღო. და ძალიან მნიშვნელოვანია ადამიანი რა ენერგიით უყურებს ცხოვრებას. ფულის გამომუშავება ერთია, მაგრამ მისი კარგად დახარჯვა, ბარაქიანად დახარჯვა არის მეორე, რაც ადამიანების ძალიან დიდ პროცენტს აქვს ამისი პრობლემა. ამისათვის ძალიან ბევრი რამის გაკეთება შეიძლება, მაგრამ მე გეტყვით რამოდენიმე რიტუალს, რაც შეგიძლიათ გააკეთოთ. ერთი არის, რომ შეგიძლიათ გააკეთოთ წმენდის რიტუალი, რომ გაიხსნათ ყველანაირი გზები, გაიწმინდოთ თავად და ბარაქა გქონდეთ ცხოვრებაში. ბარაქა არის წარმატება, წინსვლა და სიახლეები მუდმივად თქვენს ცხოვრებაში. ასევე შეგიძლიათ გაიკეთოთ ამულეტი მექსიკიდან, რომელიც იცით თქვენ ჩემთან 950 დოლარი ღირს. გაიკეთოთ ბარაქაზე, წინსვლაზე, წარმატებაზე. ჩემი კლიენტები ორ და სამ ამ, ესე ვთქვათ, ამულეტს ყიდულობენ, ისე ძალიან მოსწონთ, ძალიან დიდი პოპულარობით სარგებლობს სხვათა შორის ჩემთან და ნუ კიდევ გააჩნია მერე ადამიანის გემოვნებასა და შესაძლებლობებს, ამიტომ გისურვებთ, რომ გქონდეთ არა მარტო ბევრი ფული, არამედ ბარაქა. იმიტომ რომ ხშირად ადამიანებს აქვთ ბევრი ფული, მაგრამ მიზდით წყალივით. მთავარია ბარაქა. პირად შეკითხვებზე და კონსულტაციასთან დაკავშირებით მომიმართეთ ნომერზე WhatsApp-ზე. გისურვებთ წარმატებებს.